ჩვენ ვიჯდება ფრატაშორი ჩემ განახვაზე შეიძლება იმიტომ რომ ურადღება აკლია ჩემ განან არ ვიცი რატომ მორბის აი ვცდილობ მაქსიმალურად გამომიწვიოს მე თამაშოს ლუკა ცოტას ნერვიულობს კიდევ ასე ჭვიანობს რომ მაშინ უნდა ერთვება ხოლმე ჩვენს ურთიერთობაში არ გვაცლის Tu patara roi cu Luca, ai chidam o colebulu, it hoda ro, zagli, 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 sulundo da zagli, da tam zagli nu par sa dat. Da e na haos, cucea si didi zagli ro da e na haos, când avi copil, cum e dio da e tam așa voda, da tam gum ki se dor, tvalep si se bat vor, arme ki bendao. Mata pirichit, mata stalien neșină, da tu patara le cu sroco pe leco, elementar rod, verzeleu da am și stai, roxim și etsualam clienul vași. Რაღაცნაირად მათეს გაუკრაში შეძაღლების მიმართა როქსის მიმართ განსაკუთრებით ლუკა კიდე პრაქტიკულად თუ დროს ამძახთან ატარებს რა როქსი არის ჩვენი ოჯახის წევრი მეოთხე შვილია პრაქტიკულად ბავშვებს ჰქონდათ მოთხოვნა ან მეოთხე გაგვიჩინე ან ძაღლი ან მოკლედ ითხოვდნენ ოჯახის ახალ წევრს და გამომდინარე იქედან რომ თქვა კარგი ძაღლია, კარგი ჯიშის ძაღლია, ეს არის ლაბრადორ რეტრივერი, გივე ლაბრადორი თქვა და ვიცით რომ ყველაზე უწყინარი ძაღლია. ადვილია მისი გაწვრთნა. კარგი ბუნება აქვს და ეს თქვა რაღაცნაირად ყოფილიყო შეთავსებული ჩვენს ოჯახის რიტმთანაც, სტილთანაც და ამიტომ ყველაზე თქვა ეს შესაფერისი ჯიში ეს იყო, რაც გვირჩიეს. თავდაპირველად გადავწყვიტეთ, რომ დავჯექით ერთად და ვიმსჩელოთ, მოდი, რა დავარქვათ და ბავშვები შევიკრიბე და დიდხანს ვიმსჩელოთ და მე რთულს რა არა, ვარ გვინდაო, ესე ვერ მივხვდებითო, რომ მოვა თვითონ მივხვდებითო და რომ მოვიდა, დაჯდნენ ეს სამნი ერთად, ესე თავები ჩახარეს, დაიწყეს ლაპარაკი, იდეა ნინის ყოფილი, გამოვიდა როქსი უნდა დავარქვა თუ კი ბატონო, დარჩა ესე როქსი. ბავშვებს როცა ხედავს ადამიანებს ან ნუ ძაღლებს ან რაღაცა, აი ძალიან გიждდება ხომ ისე უყვარს გარეთყოფნა, რა ვიცი. ძალიან უყვარს საერთოდ ბავშვებიც, ძაღლებსაც ძალიან ემეგობრება ხომ ესე ვთქვათ და რა ვიცი. საერთოდ ძალიან ცელკი არის. ხადია გაწვრთნა არ არის მარტივი, ჭირდება მუდმივი მეთვალყურეობა. Მაგრამ ამას ვინაწილებთ ამ პასუხისგებლობას ოჯახის წევრები და ცდილობთ ყოველას ჩვენი როლი გვაქვს თქო ერთი ასე ირნებს მეორეს დაყავს ვეტექინთან მესამე ცდილობს ის ძირითადი ბრძანებები შეასწავლოს და ესე შემდეგ ცხადია ეს მოსამზადებელი ეტაპი რაც არის ძაღლის თქო გაწვრთნის ის მარტივად გავიარეთ ეს ლეკობის პერიოდი ეს არის ნუ ძირითადად თქო მეცახელზე შეჩევა თქო მეცახელის ძირითადი ბრძანებები ადექი დაჯექი ამის შესწავლა მოახერხა მარტივად, მაგრამ შემდეგი ეტაპი უკვე რაც არის ეს თქო მორჩილების და წვრთნის ეტაპი, ეს რატომღაც გაგვიჭირდა. ოჩერ კარგი გიგო ხარ. თათი მომეცი, ხელი მომეცი. თათი მომეცი. რაც თათი. მომეცი. თათი. თათი. ელენჩკიანი ძაღლია და ძალიან ადვილად სწავლობს ოღონდ. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ მაინც და მაინც ისე ვერ ვაქცევთ ყურადღებას, როგორც საჭირო გაწვრთნის თვალსაზრისით, არც ვიცით, აი ესე წიგნიდან რაღაცას რო ვიცავთ, იმას ვასწავლეთ და ძალიან ადვილად ემორჩილება ბრძანებებს თქვენ. ერთი პრობლემა ის არის, როცა რამეს ვასწავლეთ, ყველა ერთად ერთვება ხოლმე და აი ამ დროს ირევა ბრძანებების დამახსოვრება უჭირს. როდესაც ვთქვათ, ყველანი ერთად ვართ საღამოობით, უკვე ეს ვთქვათ, ჩვენი ყოველდღური დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილი გახდა, რომ ვთქვათ, საღამოობით გავასეირნოთ ყველამ ერთად და ეს ერთგვარი შემაკავშირებელიც გახდა ოჯახის წევრებისთვის. როქსი, რომელს უფრო გვიყვარს? მე, მე, მე.